ერთი დღე უნივერსიტეტში, ეს კარგი პროექტია, მაგრამ ძნელია გამოყო ერთი რომელიმე დღე იმ 4 ათეულზე მეტი წელიწადიდან, რომელიც უნივერსიტეტში მაქვს გატარებული. საქართველოს დედა უნივერსიტეტი უკვე საუკუნე არჩევა მეცნიერების ტაძრად, რომლის მნიშვნელობა შეიძლება შევადაროთ მხოლოდ ეკლესიას. ეკლესია მედიუმია შემოქმედსა და ქმნილებას შორის, ღმერთსა და სამყაროს შორის. ის არის ღმერთის ნების განმარტებელი, ხოლო უნივერსიტეტი მედიუმია ხალხსა და სამყაროს შორის. ის არის უნივერსიტეტის განმარტებელი კორპორაცია პროფესორთა და სტუდენტთა, მოძღვართა და დასამოძღვრთა, საძმო თემი, რომელიც ჭეშმარიტების შემეცნებას ემსახურება. ამ მსახურებას კი თავისი იდეა, თავისი ეთოსი აქვს. შემთხვევითი არ არის, რომ 20 საუკუნეში ერთად აღდგნენ ქართული უნივერსიტეტი, საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალია და ქართული სახელმწიფოს სუვერენიტეტი, საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა, როგორც ხალხის ნების განმომხატველი და განმარტებელი. ეს სამი ბურჯი აკავშირებს წარსულსა და შორეულ მომავალს, განაპირობებს ჩვენი ადამიანური ცხოვრების საფუძვლების საიმედობას, თითოეული ჩვენგანის არსებობის გაყვანას უნივერსუმის მერიდიანზე. უნივერსიტეტი თავისი არსით თავისუფალი აზროვნების საზრის ახორციელებს და ის ავტონომიურია, ისევე როგორც ავტონომიური და თავისუფალია თვითონ გონება. მთელი ეს 4 ათეული წელიწადი იყო იმის გაგების პროცესი, თუ რას ნიშნავს იყო უნივერსიტეტელი. იმ კორპორაციის კორპორანტი, რომლის გერბია მაწოვარი დედა ლაჟვარდზე. ამ გაგების პროცესში განსაკუთრებული იყო 1982 წლის 12 დეკემბერი, უნივერსიტეტის ერთ-ერთი დამფუძნებელი მამის, შალვა ნუცუბიძის 90 წლის იუბილე. იმ დღეს უნივერსიტეტის სააქტო დარბაზში შეიკრიბნენ ქართველი და უცხოელი ფილოსოფოსები, მეცნიერების პატრიარქები, აკადემიკოსები, მოვიდნენ იმჟამინდელი მთავრობის მეთაურებიც. ისინი უკვე ძალზე მოკრძალებულად იქცეოდნენ, თითქოს სწვენოდათ თავიანთი პოლიტიკისა, რომელსაც ისინი უნივერსიტეტის მიმართ ახორციელებდნენ ათეული წლების განმავლობაში. იცვლებოდა ეპოქა, იმპერიის დამხობის წინარწმდეგობით იყო შეპყრობილი მთელი საზოგადოება, იმდროინდელი თეატრი, კინოხელოვნება, ლიტერატურა. წინასწარმეტყველების აღსრულებასავით ჟღერდა 1920 წელს შალვა ნუცუბიძის მიერ დაწერილი სიტყვები: ეროვნულ ნიადაგზე მეცნიერების აღორძინების იდეამ ბევრ ოცნებას შეასხავს თევი. მომავალი, უფრო ბედნიერი თაობა, რომელიც სამშობლოს აღორძინების მზესაც მოესწრება, კვაპატიებს იმ ბურუს, რომელიც განთიადის თანხლებია. უნივერსიტეტის გერბი: მაწოვარი დედა ლაჟვარდზე. ეს უნივერსიტეტელად ინიციაციის სიმბოლოა. ეს იმ დღეს შალვა ნუცუბიძის უშუალო მოწაფეებმა თქვეს. ითქვა, რომ უკანასკნელი 7 საუკუნის განმავლობაში საქართველოს ისტორიაში არ ყოფილა უფრო მნიშვნელოვანი მოვლენა, ვიდრე უნივერსიტეტის დაარსება. უნივერსიტეტმა დაძლია საქართველოს ჩამორჩენა, თუ ამოგდება მსოფლიო ისტორიის მაგისტრალური პროცესიდან. საქართველო დაბრუნდა ისტორიაში. ამ დაბრუნებაში დიდი როლი ითამაშა ქართული ფილოსოფიური აზროვნების აღმდგენელმა შალვა ნუცუბიძემ. ქართული ფილოსოფია კლასიკური სახით ჩამოყალიბდა მე-11 საუკუნეში იოანე პეტრიწის მიერ. შალვა ნუცუბიძემ კი უნივერსიტეტის აღდგენასთან ერთად ძველი დიდი ფილოსოფიური ტრადიცია აღადგინა. მან შექმნა ფილოსოფიური მოძღვრება „ალეთეოლოგიური რეალიზმი“ გერმანულ ენაზე, რომელიც მსოფლიო ფილოსოფიური აზრის ევროპულ ცენტრებში იქნა აღიარებული. შექმნა აღმოსავლური რენესანსის თეორია, რომელიც ქართველებს, უცხო იმპერიისა და იდეოლოგიის უღელქვეშ მოქცეულებს ახსენებდა მათი წინაპრების ღვაწლსა და წვლილს საკაცობრიო კულტურისა და ფილოსოფიის განვითარებაში. გაიხსენეს შალვა ნუცუბიძის უკანასკნელი მისვლა თავისივე დაარსებულ უნივერსიტეტში, საიდანაც ის საავადმყოფოში უნდა წასულიყო: „მე მივდივარ და როგორც გულს, ისე გიტოვებთ უნივერსიტეტს“. ეს იყო მისი უკანასკნელი სიტყვები უნივერსიტეტში თქმული. ადამიანი მოაზროვნე არსებაა, აზროვნება კი თვით სიცოცხლის ზეიმია. აი ეს ასეთი სიცოცხლის ზეიმი, სიცოცხლის ტრიუმფი გათამაშდა იმ დღეს უნივერსიტეტში. ამ ზეიმის ფორმულად შეიძლება ჩაითვალოს კონსტანტინე გამსახურდიას მიძღვნა შალვა ნუცუბიძისათვის ნაჩუქა დიდოსტატის მარჯვენაზე. დემწერალს ასე წაუწერია: „შალვა ნუცუბიძეს ქართული სულოფის ტრიუმფს“.
ესეი უნივერსიტეტი არ არის მარტო კვლევითი დაწესებულება, ეს არის პირველ რიგში იდეა, ეს არის პირველ რიგში შინაგანი განუმეორებელი ეთოსი, ეს არის კორპორაცია და ეს სული, ეს ეთოსი, რომელიც მისმა ფუძემდებლებმა მასში ჩადეს, ცოცხალია დღესაც და ცოცხალი იქნება, ვიდრე არსებობს უნივერსუმი და ვიდრე სჭირდება ამ უნივერსუმს განმარტებელი და გამცხადებელი ხალხის მემართ.